თურქეთსა და ნიდერლანდებს შორის პოლიტიკური უთანხმოება დიპლომატიურ დაძაბულობაში გადაიზარდა. ნიდერლანდების ხელისუფლებამ თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრს პოლიტიკური შეკრების უფლება არ მისცა, რის გამოც ანკარა ამსტერდამს სანქციებით ემუქრება. მკაცრად გააკრიტიკა ნიდერლანდების ხელისუფლება თურქეთის პრეზიდენტმაც. ამსტერდამში ამბობენ, რომ თურქი მინისტრის მიერ პოლიტიკური კამპანიის ჩატარება მართებული არ არის. თურქეთსა და ნიდერლანდებს შორის დიპლომატიური სკანდალი მწვავდება. თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრს მევლութ ჩავუშოღლუს, რომელსაც ქალაქ როტერდამში ეთნიკურ თურქებთან შეხვედრა უნდა გაემართა, ნიდერლანდების ხელისუფლებამ ჩაფრენის ნებართვა არ მისცა. შესაბამისი განცხადება ნიდერლანდების მინისტრთა კაბინეტის ვებგვერდზე გამოქვეყნდა. მევლութ ჩავუშოღლუ როტერდამში თურქეთის პრეზიდენტის მხარდამჭერით სააგიტაციო შეხვედრის ჩატარებას გეგმავდა. nidерлandების მთავრობის გადაწყვეტილებას თურქეთის პრეზიდენტის მხრიდან უმკაცრესი კრიტიკა მოჰყვა. Bunlar ne siyaset biliyor, ne uluslararası diplomasi nedir bunu biliyor. მათ პოლიტიკისა და საერთაშორისო დიპლომატიის არაფერი გაეგებათ. ისინი ნაცისტების ნარჩენები და ფაშისტები არიან. თქვენ შეგიძლიათ აკრძალოთ ჩვენი საგარეო საქმეთა მინისტრის თვითმფრინავის ჩაფრენა რამდენჯერაც გინდათ. ახლა ვნახავთ, როგორ ჩამოფრინდებიან თქვენი თვითმფრინავები თურქეთში. მე დიპლომატიურ ფრენებს გულისხმობ და არა სამოქალაქოს. ეს სხვადასხვა საკითხებია. თურქეთის ხელისუფლება 16 აპრილს დაგეგმილი რეფერენდუმისთვის ევროპაში მცხოვრები ეთნიკური თურქების მხარდაჭერის მოპოვებას ცდილობს. რეფერენდუმზე გატანილი ინიციატივის მხარდაჭერის შემთხვევაში თურქეთის პრეზიდენტს უფლებამოსილება გაეზრდება. ნიდერლანდების ხელისუფლება შეკრებების აკრძალვას საზოგადოებრივი წესრიგის დაცვის მიზნით ხსნის. ქვეყნის პრემიერ-მინისტრი მარკ რუტე აცხადებს, რომ თურქეთის საზოგადოებრივი შეკრებების წესებს პატივს არ ცემს. თურქეთის პრეზიდენტის განცხადება აღმაშფოთებელია. მესმის, რომ გაბრაზებულები არიან, თუმცა მსგავსი მიდგომა გაუმართლებელია. ვესაუბრეთ თურქეთის ხელისუფლებას და ავუხსენით, რომ სწორად არ თვლით თურქი მინისტრის მიერ ნიდერლანდების მოქალაქეებში კამპანიის ჩატარებას. დღეს დილით კი თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრი დაგვემუქრა და ასეთ პირობებში მოლაპარაკება შეუძლებელია. ნიდერლანდების ხელისუფლების გადაწყვეტილებამდე მევლութ ჩავუშოღლუ ტელეკომპანიას CNN-ის თურქულ ბიუროსთან ინტერვიუში ამსტერდამს ვიზიტის ჩაშლის შემთხვევაში სანქციების დაწესებით დაემუქრა. ჰოლანდიელი ნაციონალისტი პოლიტიკოსი გერტ ვილდერსი ნაცისტივით იქცევა. ის ემუქრება თურქეთის საგარეო საქმეთა მინისტრს არ შეშვებით. მაგრამ მე დღეს მაინც გავემგზავრები. თუ ნიდერლანდები გააუქმებს ჩემი ჩაფრენის ნებართვას, მაშინ უმკაცრეს ეკონომიკურ და პოლიტიკურ სანქციებს დავუწესებთ. თურქეთთან დიპლომატიური დაძაბულობის ფონზე ნიდერლანდებში არჩევნების ჩასატარებლად ემზადებიან. დასავლური მედია წერს, რომ საარჩევნო კამპანიის დროს მთავარი იდენტობის საკითხი იქნება. გადაიზრდება თუ არა დიპლომატიური კონფლიქტის სანქციებში, ამას დრო აჩვენებს.